Yo, bro, მოგეს ამოდით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate, დღეს შემოგთავაზებთ ახალ ჩელენჯს, რომელიც გამოვიდა რამოდენიმე საათის წინ. ძალიან მაგარი ჩელენჯია, Rascal ჩელენჯი, ანუ ესენი არიან თაღლითები, ახალი კარდია. ნახოთ როგორი კარდი აღმოჩნდება, როგორც ვიცი ძალიან მაგარია, იმიტომ რომ Clash Royale-მა დადო რამოდენიმე ვიდეო ამ კარდზე და აქტუალებული ვარ ჯერჯერობით. არ ვიცი როგორი იქნება პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ არ მითამაშია ჯერ ეს ჩელენჯი, როგორც ხედავთ, არც კი დამიწყია. იმედია დალაიქებთ ამ ვიდეოს, ავიყვანთ 1000 ლაიქს და მალე გამოვა ახალი ვიდეოც და მოდით უკვე შევიდეთ და ვნახოთ რა იქნება, გავაკეთოთ პირველი ბეთლი და თუ ამოგვივიდა ეს ახალი კარდი, იმედია გამოვიყენებთ და ვნახოთ როგორი აღმოჩნდება. იმედი მაქვს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მაგარი კარდი იქნება. ავირჩიოთ აქ ჩვენი დამოუჩნდა ამის სახელი, რა ქვია, ლავა, რატო დამოუჩნდა ამის სახელი, არ ვიცი. აქ ავირჩიოთ ჩვენი ვოლკირიე, ავირჩიოთ შემდეგი აქ ვიტჩი და აქ ავირჩიოთ უკვე ჩვენი Dark Goblin-ი. წავიდა მგონებს, მას მოუვიდა ეს კარდი, ახალი კარდი, მაგრამ არა უშავს. იმედია შემდეგში ჩვენი აღმოჩნდება, ვნახოთ რა იქნება. წესით კი, მას აყავს ეს ახალი კარდი. ძალიან მაინტერესებს როგორი კარდი იქნება და იმედია თქვენც მოგეწონებათ. ჩვენი ლავა, რომლის სახელიც დამავიწყდა რატომღაც, ჯერჯერობით საინტერესოდ ვითარდება ჩვენი შეტევა და აქ საკმაოდ კარგად დასვა, საკმაოდ კარგად გამოიყენა და აქ ნახეთ მეგობრებო რა ხდება, ახალი კარდი და მშვენიერია აქ მოკალით ჩვენი ფოიჟენით და ჯერჯერობით კარგად მივდივართ, მაგრამ რა კარგად, ნუ დავაკელით ცოტა, მაგრამ არც თუ ისე ბევრი დავაკელით. აქ ექსიკიუშენერია საჭირო, რა თქმა უნდა, ჩემო მეგობრებო. ნუ არც თუ ისე მაგარი კარდი აღმოჩნდა, როგორც გამოჩნდა, მაგრამ ფოიჟენმა, როგორც ხედავთ, ბოლო მოუღო. ფოიჟენმა განადგურა საერთოდ ეს ჩვენი ახალი კარდი. ესე იგი, შეგიძლიათ გამოიყენოთ ფოიჟენი მის საწინააღმდეგოც და კიდევ ვეცდები, რომ გადავიდე შეტევაში. მაინერი საკმაოდ საინტერესოდ გამოიყენა მან ჩვენ შეტევაში და აქ გამოიყენოთ ისევ და ისევ ლავა და გადავიდეთ შეტევაში, ჩემო კარგო ადამიანებო. და ამ შემთხვევაში ჩვენ Dark Goblins გამოიყენებთ ასე ლამაზად, რომელიც საკმაოდ კარგი კარდია, მე ასე იმაჩნია. და მეგობრებო, რამოდენიმე დღე არ ვდებდი ვიდეოს, ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა თუ რატომ. იმიტომ რომ დამეწყო შუალედურები, ჩემო კარგო ადამიანებო, და შესამისად ვერ ვახერხე რომ გადამეღო ვიდეოები და ახლაც ძლივძლიობით მოახერხე რომ გადამეღო და აქ საკმაოდ ბევრი დავაკელით და სავარაუდოდ ახლა გადმოვა ძალიან ძლიერად ჩვენ შეტევაში. მოწინააღმდეგე შეგვიტევს კარგად, ასე რომ ვთქვათ 700-ზე ჩამოვიყვანეთ თითქმის, მაგრამ აქ რა უნდა ვქნა ახლა? აქ რა უნდა ვქნა? ნუ ასე აქ გაუშვით ეს ჩვენი ექსიკიუშენერი და აქ მალე მკირდება ჩვენი პეკა. მალე პეკა მინდა და აქ ასევე მკირდება ჩვენი აისფირითი, რომელიც გაყინავს და რა თქმა უნდა აქ ჩვენი Dark Goblin-იც. ჯერჯერობით არც თუ ისე ცუდად მივდივართ, და აქ ჩვენივრად ხმაროთ ფოიჟენს, რომელიც დაგვიტოვა და აგვიღო ცალითაუერი. What the fuck? აგვიღო ცალითაუერი, მაგრამ არა უშავს. ახლა გადავალ და იმედია ავიღებ მის ცალთაუერს. არა, გადაო. წავიდა ვოლკირიე, მიდი ვოლკირიე. წავიდა, გენაცვალე, მშვენიერი ხარ ვოლკირიე. აქ რა თქმა უნდა ავიღეთ ჩვენი მარჯვენა თაუერიც, მოწინააღმდეგეს მარჯვენა თაუერიც და აქ ეკათი ვესტები რო დავიცვა თავი. ნახოთ რა გამოგვივა, ნახოთ ჩემო მეგობრებო, ნახოთ. აქ მშვენივრად უნდა დაიცვას წესით ეკამ თავი, მაგრამ ნახოთ რა იქნება. და აქ მეორე, გადაო, აქ როგორ დასვა მეორე? ვაუ, ეს უკვე ცუდია, ჩემო კარგო ადამიანებო. ნახოთ აქ რა სვიზავთ, წესით აქ გავყინავთ, მაგრამ საკმაოდ საინტერესოდ გადმოვიდა აქ შეტევაში და წავაგებთ ამ შეტევას სავარაუდოდ, მაგრამ იმედია მომავალში ამოგვივა ეს კარდი ჩვენს შეტევაში და გამოვიყენებთ იმედია მას. წავაგეთ სამწუხაროდ. ოუ, საკმაოდ დაძაბული შეტევა კი აღმოჩნდა, მაგრამ არ ვიცი, საკმაოდ კარგად ითამაშა, თავიდან კარგად მივდიოდი და კი წაგებულია შეტევა. ნუ არა უშავს, ხანდახან წავაგებთ, ხანდახან მოიგებთ, მაგრამ ეხლა იმედია ამოგვივა ჩვენი ახალი კარდი. ნუ მეგობრებო, მეორე შეტევა წავაგე, არ ვიცი რა მჭირს, გადავწყვიტე ის შეტევა მომეჭრა და მოდით ეხლა გავაკეთებ შეტევას და
დიდი ალბათობით ამ შეტევას მოვიგებ და მოდით დავიწყოთ შეტევა. წავიდა მეგობრებო, ეს შეტევა აუცილებლად უნდა მოიგოთ და იმედია ამოგვივა ჩვენი ახალი კარდი. ვნახოთ რა იქნება. აქ რა თქმა უნდა ავირჩიოთ ეს ჰანტერი, ჩვენი მონადირე, ავირჩიოთ ჩვენი ლავა, რომელიც დაგვაუწყდა მისი სახელი. აქ ავირჩიოთ რა თქმა უნდა ვიჩი, რომელიც გამომადგება სავარაუდოდ და ჩვენი ახალი კარდი შემოკარგო ადამიანებო და ავირჩიოთ რა თქმა უნდა ჩვენი ახალი კარდი და იმედია გამოგვადგება ამ შეტევაში და დიდი ალბათობით ამ შეტევას მოვიგებ, იმიტომ რომ გაუბრაზდი წინა შეტევაში, რატომღაც ვერ მოვიგე ის შეტევები, მაგრამ არა უშავს ამ შეტევებს მოვიგებ, როგორც გითხარით. ამ ვიდეოს აქ დანიშნულება, რომ მეჩვენებინა ეს ახალი კარდი, რომელიც გამოვიდა, თაღლითები, ასე ქვია ქართულად, და ვნახოთ როგორ გამოვიყენებთ მაგ კარტს. სავარაუდოდ, რა ვიცი, კაი კარდი იქნება და ასევე მეგობრებო, გასაკვირია, რომ იყო common კარდი, საკმაოდ გამიკვირდა, რომ აღმოჩნდა common კარდი. და ვნახოთ, აქ იმედია გავანადგურებთ ჩვენს მოწინააღმდეგეს ჯაიანტს და აქ Dark Goblin-ი რამხეცია, ძალიან ხეცურად იქცევა აქ Dark Goblin-ი და მოკალით დროზე ბიჭო. ეგრე მშვენიერია, მშვენიერია და ახლა უკვე გადავალ ჩეტევაში, რა თქმა უნდა, დავსავა Glava Hounds და მოდით გავაყოლოთ ჩვენი ახალი კარტი. მოდით გავაყოლოთ ახლა რას გამოუშვებს, გამოუშვა რა თქმა უნდა აქ რაღაც Royal Giant-ი და მშვენიერია, აქ არც თუ ისე კარგად იხმარა ჩვენი გობლინები და მოდით აქ გავაყოლოთ ჩვენი თაღლითები. წავიდა, ვნახოთ თაღლითები რას იზავენ, ჩვენი თაღლითები და მშვენიერია, ჯერჯერობით აქ კარგად მიდის საქმე და აქ მინდა მალე მეხი კაიქნებოდა. მშვენიერია, აქ მოკალით ჩვენი Royal Giant-ი და აქ მინდა რატომღაც მეხი, იმიტომ რომ საკმაოდ გავამადგება. შვენიერია, აქ თუ ავიღეთ შვენიერია, ნახეთ მეგობრებო, ჩვენმა ახალმა კარდმა ამაღებინა ძალი თაუერი, რაც ძალიან გიჟობა, როგორც ხედავთ, ძალიან მაგარია. თუ დაუმღავით ამ კარდს, შვენიერია, მოკალით ჯაიანთი და მოკლეს ასევე პრინცესაც. არ ვიცი რა უნდა ვთქვა ამ კარდზე. შვენიერია პირველ შეტევაში ვერ, ანუ გამოიყენა, კი გამოიყენა ჩვენმა მოწინააღმდეგემ და ალბათ მისი დამსახურებაცა, რომ ის შეტევა წავაგეთ. მეორე შეტევაში რა დამემართა მეც არ ვიცი, აქ რა თქმა უნდა გამოიყენოთ, რა ვიცი, აი სპირიტი, რომ არ დაგვაყლოს სალი თაუერი. 1278-ზე ჩამოგვიყვანა საკმაოდ ბევრი დაგვაყლო და მოდით ისევ იმ სტრატეგიით ჩაუტიოთ, აქ გავაყოლოთ ჩვენი თაღლითები და აქ ვიჩი მივახმაროთ, იმიტომ რომ Royal Giant-ი მოკლათ. წავიდა, აქ გვაქვს შანსი, რომ ავიღოთ მარჯვენა თაუერიც და რა თქმა უნდა ავიღებთ დიდი ალბათობით, იმიტომ რომ გადაიტანა მარჩენს მარცხენა თაუერზე ყურადღება და რა თქმა უნდა ავიღო ეს მარცხენა თაუერი, მაგრამ ავიღეთ მარჯვენა თაუერი რა თქმა უნდა და წესით გავასამებთ რა თქმა უნდა, გავასამებთ. აი ესე დაუგდება Lightning's შვენიერი შეტევა იყო დამერწმუნებით მეგობრებო. ძალიან მაგარი შეტევა გამოგვივიდა მეორე, პირველი არ ვიცი რა იყო, მეორე შეტევაც არ ვიცი რა იყო, მაგრამ დამერწუნეთ, მეორე შეტევა იყო ნამდვილად ძალიან მაგარი. იმედიათ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. მართალია ორი შეტევა წავაგე, მაგრამ არა უშავს, როგორც უკვე გითხარით და კიდევ გეტყვით, ეს ვიდეო იმისთვის გადავიღე, რომ მეჩვენებინა ჩვენი ახალი კარდი და გამოგეცადა თუ რა შეუძლია მას. Ну, да лайкет видео, თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე, guys.